როგორი მოსწავლეა? ცუდი. მაგარი ცუდი მასწავლებელია. გავგრძელეთ. No ground broken no damage, no damage, no base. ომარი ომარ. გვაიგნორებს. I am very good driver. I am very good driver and very safety. You going to do what? Me, very good driver. Good, good. No car broken, no damage, no base. ხო ჯობნიდი. კი, ვასინი. ბოჭო. არა, მოიცავ, sorry. აა აი, მიდი. არ იცის ის. All position lane, no car broken, no ესე რატო ქაფუთა? ეგ მითხარი კაცო. არ უთხრია. მითხარი დაგლიკი და იქმენი ნახე ვიდეო. აი გააგრძელე აბა უცებ. Front brake. ფშია. No cut, no ეს და ვახო მასწავლებელს შევჭამე. ნორმალე. No cut, no flat, no. კაცო. გავარნერ კაცო. ნუ ვიდეოში დააცემინა მანქანა. დააცემინა until გავარნერ კაცო. რა თარნო კაცო. თარნონ წერია ძმაო. მანახე. ნუ კაცო წერია. კაცო. კაცო. კაცო, ეგ ისეც შეგიძლიაო. ეხლა ნუ მაბრევ გააგრძელე. რა. გააგრძელე. At 130 psi. Turn off engine, turn key on. კი ბატონო. აა მერე რა გვაქვს? რა უნდა ჩავწიოთ? Release both brake buttons. ჭკიპ, კი ბატონო. Push brake მეტა აქ ჩაბარების პროცესი მიმდინარეობს. ვაი დედა მამა. გიორგი არ მოგატყუა. მოგიგებ რა ამას თუ დაეჯახე მაშინ მრავა რაღაც. დადი აი მაშინ. აუ მწვანე. რატო არ შეგვიძლია? უკვე რეისში გავიდა. როგორ მოგვატყუა კახი? კახი რომ ჩემი YouTube-ი დაულინკეთ და მერე ამასაც ჩავსვამ. სად გინდაო დავანთოთ მთელი და ესე იგი, მე ვთხარი ეგ გავანთოთ მეტი. და მოვტრიალდი აღარ იყო. Check trailer brake. დაივიწყე ეგ ყველაფერი. Put ჭამოთ ჯერ. Put truck in gear. არა, move, put truck in neutral and return yellow button. გადასული ხარ შემდეგ ტურში. Check truck ხედავ მახო brake. ამას როგორ ვასწავლი? Put truck in gear. აი მოვიდა კაცი და დაბლი ეს ვინ არის რა? წაიყვანეთ ეს რა თუ შეიძლება გაიყვანეთ ეს. წაიყვანეთ რა. Try move over truck and trailer. ის მართლა გაიქცევა. Put truck. წახვედი. სად წავედით? სად წავედით? გააჩერე. ხო წახვედი. 5 მეტრი. ხო ანუ სადღა მიდიხარ? გააჩერე. მაგ ომარი ფერი დაკარგა. Push brake pedal. ისწავლე ძალიან კარგია, ძალიან კარგია. არ უნდა შეაქო პირიქით, უნდა უთხრა რომ მეტი ისწავლე. ო! შევაქეთ რომ წინსვლა გქონდეს, კარგი? არ უნდა შეაქო, არა. მე რატო ყველას კეთილობაში გამოხვედი. მე რატო არ მაქვს მე რატო რა მეჭირდება? fire extinguisher-ით იწყება, მახსოვს ეგა, მერე 3 ის არის აი გიორგი მასწავლებელი, წყნარი, მშვიდი, სამართლეს კაცრი და რა. აბარებს და ხელს უშლის. ეგ არის კაი კონცენტრაცია. აბარებს და ხელს უშლის. აქეთ გადმოვიდა. კაი ნებისმიერ წერტილზე დამიწყე და გეტყვი. მოდი ეხლა რა ვქნათ, ისი? მოდი ათამაშე, ასე ვთქვათ, აი ის შენ რასაც აირჩევ, ხო? ხო უიცი უკვე ეხლა რა. ხო რაღაც მეგონა მერე მეავირჩევ და ესე რა. Between truck and trailer-იდან დაიწყე. აბა მე. Brake lines, red emergency, all service, complete, no work, no missing bolts or parts. ეხლა მე გეტყვი. მიდი ეხლა მე ის მივწილი ხო? თვითვილი. ეხლა ნახე წამება, ვახო მასწავლებელო, იკაიდე ეხლა რა. ეხლა იკაიდე. ჩვენ შეგვიძლია გამოვიძინოთ თამაშობაში. ყავა დავლინე. აბა წავიდა, წავიდა. Damage, lock. კი, წინა იმაზე შეგეშალა რაღაცა. აბა აბა მოდი აქეთ, steering system ვაყენებ. რა პრობლემაა ბატონო? Steering system დაიწყე. Steering system, power steering. Steering gearbox. წავედით საჭმელად. No, no crack, broken or damage. No. ვეღარ კონცენტრირდები. No weld. ხო, რა ხაუსი შეგვიძლია პროსტა. მე რო ეგრე ვიძახი, ე მაგნელი თუ არ იცის გამომსწრებელმა რაღა უნდა. მე რომ შენ ამის მერე უთხარი რა გამომსწრებელს. მაქრია. სად არის მან დამაგრებული აბა? Pitman arm, აი დასცინი სხვა ე no crack, no. მიქეიძე რას იძახდი? ექვსი გიშერ. ცეცხლ გეიზე რა თქვი? ცეცხლ მიამაგრე იმაზე ფრეიმზე. Yeah, he passed so. Yeah. არის თამაში? რატო დალი? ანუ შენ არა გაქვს სალათა და გაქვს მეტი ხელი გაწირი. კი ბატონო. არა, ცოტა გაგაკვირი. Oh, thank you, bro. Thank you. No, let me get fries with my salad. ეხლა რა გაკირიკება ვაიმე? შენ არაფერი. აა როგორი შეგრძნება? შენკენ აიღე, შენკენ აიღე, შენკენ აიღე. ამ ბუჩქებს შენ გასცემ. მერე Intersection is არ გინდაო ეგ. Today All you need to yeah, all you need to know is the speed is 25 because this is residential. So do 25. Slow down all the way to the light. Stop right here. Wonderful, wonderful. იქ ეხლა მარცხენა ზოლიდან შედი, მარჯვენა ზოლიდან არ შეხვიდი, ანუ აი ეხლა ეს Subaru საიდანაც გაუხვია, იმ ზოლიდან შედი. ა? შენ დაიჭერ? მოიცა? წავედი. ერთი. აია, მაგრამ ტორმოზს რატო დააწევ კანად? ეხლა კი კაია, ეს ხო ეხლა რომ გამჯდომდა. აი მაგას მანდ გამომეგნიოთ, მიდი უკან ჩადი. ერთი. კარგია. ავალ, აბა პარკინგს გავაკეთებ. მიდი. Very good. You're getting used to the road. Very good. Good job. Good job. Speed limit the same, 50. Over here, we're coming to the overhead height. In the city 8. 13.8 on the right, 13.6 on the left. Left. Okay, you're going to take the highest, 13.8. Go straight. You see, most of the time it will let you know before you get there. Just in case if it's too low, you just can turn off. Okay? Speed limit same. Yep, 13.8 is good. Let's go, young lady. You can do 50. And always remember, your trailer is always 13.6. Oh, see? Look at that. See? Can cause an accident. Always patient. Patient, patient. ეცადე იმ ზოლს არ გადაკვეთო. What's the first thing you should always remember? First what? What's the first thing you should always remember when driving a truck? I don't know. Safety first. Safety. Always be aware of everything. Let's go. ჩემში ფერავს. ეს მანქანები არ მოხვიკო. Okay, stop right here. Don't block the driveway. რაც Blow your horn. Blow that fucking horn. Fucking asshole. When you see that, blow that horn. Hate people like that. Just to want to cause accident. The driver's side. Don't do it from the blind side. Let's do it from the driver's side. Ah, okay. I here. Okay, I will wait too. Yep, go back out and just back in. Maybe this is I need here. Whatever makes you happy. Yeah. You need me to show you how to do it? No. Okay. You need any help, just call me. He's so confident. Yeah. No, that's good. That is perfect. That's perfect. Very He's good. Very good. Ah, wonderful. Yeah, we come here. I come here sometime. Okay, let's go back. Check mirrors. Ბრეიქი სანამ იტყვი, ჩამოსწალე. Turn on key. არა, მერე უთხარი air brake test. აა, ჯერ უნდა ჩამოვცალო? ხო. აი. ეგ. Push brake pedal and hold it. Wait 1 minute, make sure air pressure drops no more than 4 psi. All quarters and main property boundary and security, no crack, broken, no damage, no cut, no air or fuel leak. ნატკაცა. თავში არ დამაცემენ. Nor damage, not shifted, no illegal weld. Bend. კი ბატონო. No bend არა, no weld. No weld. შოქ აბსოლუტ. მოკლედ, ეხა მიმდინარეობს გენერალური რეპეტიცია. და იმედი გვაქვს, რომ ხვალ დასრულდება ჩვენი ტანჯვა წამება. ტანჯვა წამება იმის დროში გაგვეწელა, ჩვენი მწვანე ბარათები არ იყო ჯერ მოსული და შესაბამისად კანონის შეცვლის გამო ვერ გავედით გამოცდაზე. ნახოთ. იმდენი დრო კი გვქონდა, რომ მგონია, რომ კარგად ვისწავლეთ, თავიდან ძალიან გამიჭირდა. მაქვს არ რთულია. მაგრამ ჯერ არ ყოფილა რამე მომენდომებინოს და არ გამომსვლოდა. ასე რომ მთავარია მონდომება. მიდი ირაკლი. არ შემარცხვინე. ირაკლი ბიჭო, რა სიმპათიური ხარ. დავბრმავდი, დავბრმავდი. აუ, ვცდილობ ხოლმე რომ ერთით შევიყვანო, არადა გამოცდაზე გაქვს უფლება რომ მიწიო ქულის დაკლების გარეშე და ირაკლი სულ მეჩხუბება რომ წინ მისწიეო და ეხლა თვითონაც წინ გაწია იმის მიუხედავად რომ ერთით შეყავდა.. ვნახოთ სწორ ხაზზე თუ გააჩერებს. გავიღალე. მეორედაც გენახაო, არ არის. რანაირად არა? ურჩი მოსწავლე. წინაზე ხო ჩამოვედი? ერთხელ ერთი ჩამოსვა. ხო. აი მე მეორე ჩამოსვა, რატო არ შეამოსვა? ერთი შემოწმების საშუალება ხო გაქვს? ორის. ორის? ირაკლი, შენ სად გეძინე? მე რო ყვებოდი? რამდენი უბრალოდ ეგ იმ შემთხვევაში წინ გაწევა თუ დაგჭირდაო მანქანისო. მოიცა. ჯობია ეხა ეს მეორედ ხო შეამოწმებ? ხო. და მეორედ რო შეამოწმებ და კიდე დაგჭირდება მოწევა. ხო. ანუ მესამედ ვეღარ ამოწმებ რა. ანუ ეხა ფეილია ჩემი ეს არა რა ფეილი კაცო, დაასიგნალე. რო დაასიგნალე აღარ უნდა ჩამოხვიდე პროსტო. რო დავასიგნალებ აღარ უნდა ჩამოვიდე. იმას ელოდები? ხო. არა, ეხა რო რო შეამოწმ, ეხა იმიტომ გითხარი რომ რო ჩამოხვალ მეორედ შეხედავ. ხო. გახედავ ესე თარაზულში დაინახავ რომ იდეალურად ძის. ახვალ დაკეტავ კარს, რემენს გაიკეთებ, დაასიგნალებ და აქ ორჯერ გაქვს ჩამოსვლის საშუალება, მე ერთხელ მე რა. ეხა რო დაასიგნალებ, დაელოდები ეს მოვა, თვითონაც შეხედავს მერე თარაზულში. მონიშნავს ესე პერფექტოს და შენ მოელოდები, ამ მოვა დაგიჯდება. და დაგაზავთ ქალაქში. იქაც აგიხსნის ქალაქის საკითხებზე, უსაფრთხოებებს, რაღაცებს დაგელაპარაკება. და მერე დაუბერავთ ქალაქს. ეხა ეს ხო კარგად არის ჩაყენებული. ო, კარგია. არ ინერვიულო, კარგი. კაი. ზუსტად ეგრევე არ დაასიგნალ, მეორედაც ჩამოდი უეჭველი, შეიძლება არ დაგჭირდეს, მაგრამ ჩამოდი, შეამოწმე, დარწმუნდი რომ ესე იგი კვლავ კიდევ რა კომენტარს გააკეთებდით ხვალინდელი გამოცდის წინა ძალა ერთობაშია. მაქსიმალურად ეხლა რაც შეიძლება კარგად დაისვენეთ. მესმის რომ ცოტას ინერვიულებთ, შეიძლება რომ ცოტაზე მეტი ინერვიულებთ, მაგრამ გეტყვით რომ მართლა არაფერი არ არის სანერვიულო, საერთოდ. უბრალოდ ანუ შინაგანი პასუხისმგებლობიდან გამომდინარე არის ეს ნერვიულობის ფონი. შესაბამისად, ძალიან კარგად გააკეთეთ ყველაფერი დღეს, იდეალურად გაართვით თავი. ის პატარ-პატარა შეცდომები რაც იყო, მაგას ყურადღება მიაქციეთ, რაშიც შეცდომა არ იყო, არც ხვალ არ იქნება და რაც დღეს იყო, ხვალ აღარ იქნება. შესაბამისად, აუცილებლად წარმატებული დღე გვექნება ხვალ. აუცილებლად. დილით გამთენიისას იყო თქვენს და ყოფილი ეს ფიჩი ქონდა. ვერაფერს ვერ დავამატებ, ერთადერთი. სად გიგრძელეს? გიომ გვითქვა, რომ თუ ჩავაბარებთ, წავიდეთო მერეო და აი დავასველოთ, ჩავაბარებთ. ხო, აუცილებლად სიუჟეტი ხო უნდა გავაკეთოთ სკოლა მერე. ანუ წარმატებული წარჩინებული სტუდენტები თავის მასწავლებელთან ერთად როგორ აღნიშნავენ აუცილებელი სიუჟეტი. ისე აქ ცოტა მეტი ხალხი უნდა ყოფილიყავით. გულდასაწყვეტი არის. კომენტარს გავაკეთებ. რეგულაციებიდან გამომდინარე. არ მოგვეცა მაგის საშუალება, მაგრამ აღნიშვნის დროს სრულიად შესაძლებელია, რომ სრული შემადგენლობით გავაგრძელოთ. ამით არ მთავრდება და არ იწყება, ასე რომ წარმატებები. არ ვხიბლო, სანერვიულო მართლა არაფერი არ არის, დასაწყნარებლად არ ვიძახ. ვიძახ იმიტომ, რომ მაქვს გამოცდილება, გავიცანი ის ხალხიც და პირდაპირ გეტყვით, რომ სანერვიულო არაფერი არ არის საერთოდ. არავინ არ არის ჩასაფრებული. პირიქით, ხშირად ყოფილა შემთხვევები, რომ როცა ხედავენ, რომ ნერვიულობს სტუდენტი, ცდილობენ, რომ მაშინ ვინერვიულებ. სიტყვაზე აი წყალი აიღე, გეუბნებიან. Take your time, relax და და გაითვალისწინეთ, ძალიან კარგი ვარიანტი იქნება, რომ გამოცდაზე მისვლის დროს გაიყოვნეთ თითო ბოთლი წყალი, იმიტომ რომ ჯანმრთელობა დაამოწმა. აუცილებლად, როგორც არ უნდა დაგაწყნაროთ,. აი მე მაგალითად პირი ისე გამიშლე, რომ მეგონა რომ ერთი კვირა ხრეშ. ამიტომ წყალი გქონდეთ და ბევრად კარგად იგრძნობთ თავს. Pre trip-ის დროს შეგიძლიათ მოსვათ, ნო არ არის პრობლემა რა. ყველაფერი მაგრად იქნება, ძალა ერთობაში. დო უნდა. მალამდე. აბა ჰე. აბა თქვენ შუა. დაისვენეთ კარგად, ბევრი არ იფიქროთ ეხლა მაგ საკითხზე და შო ხვალე იქ ვართ. მთავარია მანდამდე მივიშვათ. აი ხო, იმენა ერთი თვე ვერ გავედი. რომ ანუ იქაური პარკინგი უფრო მარტივი აღსაქმელია, ბევრად. იმიტომ რომ ეს კაფსულა მონიშნული არის წყვეტილი ზოლით და ეს სივრცე აქ რო გეკარგება და ფიშკით გიწევს კონკრეტულად კონტროლი, ამ სივრცეს ძალიან კარგად აღიქვავ ნებისმიერი გრადუსით შემოსვლის დროს და უკვე ხვდები რომ კაფსულაში როგორ უნდა ჩააყენო. შესაბამისად მარტივია რა. აი ეგრეა რა სირთულეში გასწავლით, სიმართლეში გაბარებინებთ. ესეც პატარაა უფრო რა ზოლი. იქ კი ძახდნენ. მოვედით 6 საათზე. და თრაქი არ არის, რომ ვიმეცადინოთ. ჩაგი დავკარგეთ. ეს იმის ნიშანია, რომ ეს არაფრის ნიშანია და აა, კომენტარს ხომ არ გააკეთებ? ოი მანქანა რო ერთმანეთს მივაწყობოთ. აი ხა რა განწყობაზეც ვარ, ეგეთ კომენტარს ვერ გავაკეთებ. სახალხო. რისი არიან მაგ კომენტარს. აი დავიცინებდი მაინც. აქ? თქვენ ერთად არ შემიძლია ხაზი გავუსვა იმას, რომ სრული უპასუხისმგებლობა კომპანიის წარმომადგენლებიდან AV Driving School-ისგან, Dislike. რომ პარკირება აგვაღებინეს. იციან რომ გამთენიისას მოვდივართ სავარჯიშოდ და მივედით და თრაკი აღარ არის. ვიღაცამ თრაქი გაწია. კომენტარი ჩვენთვის მომინდია. ამას პერმიტში არ დაზოგეთ. აქ აყენია ხოლმე ისე? ანუ ზოგადად ეს ტერიტორია, ეს სივრცე ეხლა რაღაცა სტადიონის მშენებლობა დაიწყეს და მაგიტო დაიკეტა. აი იქ მეორე ზონაში, აი ეგ სადაც აა, აქ ვაბარებთ? აქეთ არის პარკინგი და ის მეორე ზონა იყო, სადაც თეორიული ნაწილი ბარდებოდა, აღწერილობა. და ეგ ყვითელი ტექნიკა რო ჩანს, მანდ არის ჩასახვევი და აქ გვეყენა ხოლმე ადრე თრაკები. რახან ეს კონსტრაქშენი დაიწყო, მერე სხვაგან გადაგვაყენებინეს. სამჯერ ჩავამიყვანეს ტყუილად ჯერსიდან და მერე კოპირება გავაკეთეთ გასაღების და ნეტა არ გამეკეთებინა ფაქტის აღეზია. წაიყვანეს ჩვენი ჯრე რა. Push brake pedal and hold it. Wait 1 minute and make sure air pressure no drops more than 4 psi. დავადგავ. თუ კარგად მოიქცევით, წყალსაც ჩაგვიწვევ. Drop more than 4 psi. Start pumping brake pedal to drop air pressure before 55. გავთვლით ხო? 1 2 3 წავიდა. 1 Mississippi, 2 Mississippi. აქედან არავინ არ გამოვა. ეგ არ გავსლის? ხო. თრაქი მოვიყვანე. მე ვცდილობ. რეპეტიციებთ. და ნახოთ რა გამოვა. დამამშვიდებელი უნდა დამელია. ანუ არავის არ ვეუბნებით, რომ გამოცდაზე გავდივარ. როგორ არ ჩაწყობილები რა. წიწილები. Good luck. გელოდებით ხუთი კაცი. და ემოციები. იმენა. ბრავო. გილოცავ, შენ შემოგივლე, ეს ერთი და სხვა უამრავი წარმატება. ბრავო! ბრავო, მე მჯეროდა. მე მჯეროდა. მადლობა გიო. ანუ რაც იყო თავში მან მერე უკვე всё ქალაქში რო გავედი, მან მომეშვა ყველაფერი. აქ ბიჭო ჰაერის დაცვლა ხო დავიწყო. აუ, მაგარი ბიჭო, კითხვები შენ ხო გეტყვი, ვაფშე არ არის ჯენერალი არც არაფერი. და მართლა 10-დან ყველა A არის, ერთია მარტო B. მართლა. კაი, მაგას არ დაუჯერო მას. არა, სხვა შეიძლება შემხვდეს, რა შემხვდა? აბა, აბა! ჰა, რა? ბრავო! გილოცავ, გენაცვალ, გილოცავ, უამრავი წარმატება. ჩავაბარეთ. ოჩა, ოჩა, გილოცავ, გილოცავ. მადლობა, მადლობა. ოჩა. ჩავაბარეთ, ჩავაბარეთ. პირველივეზე ორივე. წავედით სახლისკენ. At the light, turn left onto North Front Street. დღეს არის 27 ოქტომბერი. სტუდიელები მივიღეთ უკვე მისამართზე. და ასე გავუშვა ქმარი. მოულოდნელად ჩამოკრა უბედურების ჟამა. ღმერთმა დაგვიფაროს. მოკლედ დღეს ირაკლი დაუგეგმავად მიდის სტაჟირებაზე ჩვენს მეგობართან ერთად. დღეს გაიკეთებს დრაგ ტესტს და გავაცილებთ. ეხლა ამაზონს ვაკეთებთ. დილით გქონდა 9-ზე და კი ვაპირებდით მერე ისეთ გადარბენებში ვიქნებით ეხლა, რომ მერე იმედია მოვასწრებთ. ვიმუშავებთ დღეს, გავაცილებ ირაკლის და მერე ალბათ ორი კვირა ესე მომიწევს მარტო მუშაობა. სხვათა შორის პირველი შემთხვევაა ამერიკაში კი არა, რაც დაოჯახებული. ცალკე ამდენი ხანი რა. იმედია ტყვიიდან არ გადავალ, მაგრამ არავის მუშაობას გადავაყოლებ გულს და თან ცოტასაც დავისვენეთ. მასალები ამოვყვანეთ ერთმანეთს თვალაში. დღეს ალბათ მოცლილად ვიქნები და ვიდეოსაც ავაწყობ, რო გავაცილებ. ნუ ეს კვირა შეგიძლია მოცლილად იყო. ხო, მარტო ჩემი ამაზონით ვიმუშავებთ რა და სრული დღე ვერ დავიტვირთებ. იქნებ მეც გამეხსნა სპარკი რა იყო რა გაითარზე. და ვნახოთ. მთავარია ყველაფერმა კარგად ჩაიაროს და ამ კამერის თავი არ მომწონს, ცუდად იტრიალებს. ერთ კამერას გაგატან? 360? რა, ერთი გინდა წაიტანო. მოკლედ ირაკლის კამერას გავატან და მისი სტაჟირების ეტაპებიც აღვწეროთ. იმედია კარგად გასწავლის, რომ მერე რო შენთან გავიდო სტაჟირებას, რამე დებილობები არ მასწავლა. კაი, აბა მოკლედ ალბათ დრაგ ტესტიდან გავაგრძელებთ. გამოცდაზე მინდოდა რომ მელაპარაკა. ბლოქერია? კაი, დავტოვებთ ან მალაც და გავაგრძელებთ. ეხლა მივდივართ ნარკოტესტზე. გაიკეთებს ირაკლი, თორე სხვანაირად კომპანია მანქანას დაჯდომის უფლებას არ მისცემს. ჩაბარგდა და გავაცილებთ დიდ მოგზაურობაში ჩვენს ახლობელთან ერთად, მასთან გაივლის სტაჟირება სიტიაში, მან დაგვაწყებინა სწავლაც და მაგის დაგვაძალა. მოტივატორი იყო ეგ. მერე უკვე ჩვენი თავი. თავიდან შეგვპირდა, რომ მერე ერთად წავალთო და მართლაც ესე სწრაფად ამ საქმეში მაგას ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის. კი, კარგი ადამიანია, გაგაცნობთ მასაც. მაგის დამსახურებით არის, რომ ესე უცებ გავაკეთეთ ეს ყველაფერი. სამაგრე არ მაქვს წარმოებული და. სამომავლოდ ვფიქრობდით, მაგრამ ჯერ სხვა გეგმებით ვიყავით, მაგრამ მერე უკვე შეგვეცვალა გეგმები და ესე გადავწყვიტეთ. ამ ეტაპზე ესე ჯობია. მოკლედ, ვნახოთ რა როგორ იქნება. ბევრი კი გვიწერს რა ტრაილერიო, უსაქმური წყილიო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ მოკითხვა ყველას. ეს მიღწევაც იგივენაირად მიხარია, როგორც მაგალითად სქრამის სერტიფიკატი რო ავიღე და რაღაც ჩემი კარიერის ისეთ ეტაპზე ვიყავი, რომ ჭკუაზე არ ვიყავი მოკლედ და ძალიან მიხაროდა და წარმატებად თან დღეს ისეთი დიდი რამე მოხდა. ხო, მაგაზე არ გვინდა. ხო და მოკლედ მთავარია მიზანი დაისახოთ, რაღაცა შეასრულოთ და იმ მიმართულებით იაროთ, მოკლედ რა იქნება, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. არც მე ვთვლი ეხლა, რომ რაიმე არასწორს ვაკეთებ, პირიქით ზუსტად ისეთი სიხარული მაქვს, როგორც სხვა დროს, რა ვიცი, განათლების მხრივ როცა მიმიღია რაიმე, გამოცდაზეც ძალიან იდეალურად გავაკეთე ყველაფერი და რაღაც მომენტში გამომცდელმა ტაში დამიკრა. მართლა არ მახსოვს რა მომენტი იყო, რაღაც მოსახვევში შევდიოდი, მაგრამ კონკრეტულად რა მოხდა, იმდენად ნერვებზე და იმდენად ვნერვიულობდი, რომ აი ეხლა რო აღვწერო რა მოხდა, მართლა არ მახსოვს, მახსოვს ის, რომ რაღაც მომენტში გამომცდელმა ტაში დამიკრა და ყოჩაღ ხო და რომ მოვედით, რომ გვითხრა რომ ჩაბარებული გვაქვს და საბუთი უნდა მოეტანა, დაუძახა ირაკლის და ეუბნევა, რომ რაღაც უნდა გითხრათ თუ ხარ მზადო და დაიბნა ირაკლი და მე ირაკლის ნაცვლად მეთქი კი, მზად არის, კი, ვუთხარი და ეს კაცი ეუბნება ირაკლის, რომ არ გეწყინოსო, მაგრამ ჩვენზე უკეთესად მართავს მანქანასო. აი, მაშინაც სიმღერა ადრენალინი და კმაყოფილების შეგრძნება მქონდა, რომ ესეთი ეხა გეტყვიან, რომ ზელქანის ნატარები არ გაიშვას და მაგაზე უარესად თუ სფეროში ვიყავი ბავშვობიდან მაგ სფეროშიც, ანუ ბავშვობიდანვე რო გადავწყვიტე, რომ ამ სფეროში მინდოდა IT კუთხით და ასე შემდეგ. მაშინაც სულ ვიღებდი ხოლმე მსგავს კომენტარებს, რომ ქალი ხარ ნელა. მაგრამ აგერ მე და აგერ თქვენ. აი მე რა მხელაა ეს. აი ესე აი. აღარც მაინტერესებს, ზედა ხარ მიყურებ. დაინახა ტრაილერი და ტოვებ, ხო? შენ გაბარე. გიორგი, მიმიხედე ეხლა ამ ბიჭს. არ დამიკარგო, არსად არ გადაუხვიოთ და არაფერი არ იმაიმუნოთ. არა, ეგ ისე არ შეიძლება. რამდენი კილოც არის, იმდენი კილო დამიბრუნ. ირაკლის თუ აქ უნდა ეძინოს, ვინმე გაუფრთხილდეს არ გადმოვარდეს. არა, მანქანა ძალიან კაია. ნუ მეწონა. ჩემგან კი გაქვთ, შეგიძლიათ წახვიდეთ. არაფერი გაუფუჭო ეხა, დაანებე მოვიდეს. არ დაქოქო. პირველი დაქოქვა. აღვბეჭდოთ. ბიჭო, აბა ძალიან ბევრი რაღაცა. აქ რა უნდა გავიგოთ? აქ მართლა რა უნდა გავიგო? ეს რამდენი რაღაცა მაგას არ ქონდა. მთავარია მასწავლებელს უსმინოდა. აუ, იმენა სადა დედამიწაა? თუ არ მომეწონა როგორც ჩააყენებს, აღარ გაგაყოლებ. ადგებიდან ჩავაყენება უნდა გეთქვა. მე როცა დრო იქნება, მაშინ ჩავაყენებ. არა, უნდა გეთქვა მე როცა საჭირო იყო, მაშინ ჩავაყენე. ხო, ეგეც თავისთავად. თან ისე რომ ხალხმა კაცმა ტაში დამიკრა. აბა ვნახოთ. ცოტა ის რა კაი ჩასაყენებელი იყო და ირაკლი არ დაგარტყას. ირელა პროფესიონალი. ისე გეცადა შენ თუ ჩააყენებდი. რა ვიდეოში ნუ მომტვირთ რა. მიკროფონი შენც რო გეკეთოს უფრო კარგი იქნება. მერე წახვალ ეხა და აღარც ცოლი, აღარც მიკროფონი. რა სიგრძე? მიეხმარე, მე მგონი უკვე. ყოჩაღ! ყოჩაღ! როგორ ხასიათზე ხარ პატივცემულო? ჯერჯერობით კარგი. რას იტყვი ორეგონის პერევალზე? მე პირველად მოხვდა მაშინაც მაგრამ ეს გიში დამიმხვა. დღეს წვიმა იყო და შემდეგში თოვლი დაგხვდება.